ირაკლი კოვზანაძე საფინანსო საბუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე შემოგვიერთდა სტუდიაში. მადლობა ბატონო ირაკლი, იმისათვის რომ ხართ ჩვენთან ერთად. ბიზნეს სიახლეებში მოვყვე კიდეც რომ რამდენიმე ამონარიდიც გავაცარი მაყურებელს თქვენი გუშინდელი განცხადებებიდან და საპასუხოდ მინდა რომ ეხლა ასევე ეროვნული ბანკის პრეზიდენტის ნათქვამიდან ციტატა დავამატო ამ განცხადებებს. პოლიტიკური სტაბილურობა კარგია ეკონომიკისთვისაც, ლარისთვისაც და ინფლაციისთვისაც. თქვენ ეს არგუმენტად მიიღეთ გუშინდელ განხილვაზე, რასაც უნდა ვისაუბროთ, თუ მიიღეთ მხოლოდ შეფასებად ეროვნული ბანკის პრეზიდენტისაგან, რომელმაც გუშინ საკმაოდ ბევრი შენიშვნა დაიმსახურა დეპუტატებისაგან. დიდი მადლობა მოწვევისათვის. ძალიან კარგია რომ თქვენ ამ საკითხებს აშუქებთ, თქვენი გადაცემა სისტემატურად ყურადღებას უთმობს ამ თემებს. გუშინ ჩვენ არ გქონდა ეროვნული ბანკის შეფასება, მოდი ამ საკითხს პირდაპირ მივუდგეთ, ეს არ იყო ეროვნული ბანკის შეფასება, ჩვენ ეროვნული ბანკის საქმიანობის შეფასებას მივუდგებით და გვექნება მომავალ წლის გაზაფხულზე, როდესაც ეროვნული ბანკი წარმოადგენს მის წლიურ შედეგებს. ეს არის აპრილის თვე და ასევე მან უნდა წარმოადგინოს დამოუკიდებელი აუდიტი. ეს უნდა ერთვოდეს და ამიტომ მანამდე არის ძალიან დიდი დრო. აქ იყო უბრალოდ ეროვნული ბანკის ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხილვა. მხოლოდ და მხოლოდ ეს, ამიტომ ეს ორი მკვეთრად გამიჯნული საკითხი არის. ამ მიმართულებით იყო გარკვეული პოზიციები, რომელიც ამ სტუდიაშიც მოგვისმენია, ეს უნდა აღნიშნოთ, თქვენგან არ იყო მაინც და მეც მხოლოდ გუშინ წამოსული სხვა დეპუტატებისაგან განსხვავებით, რაც შეფასება სხვა, კიდევ ერთხელ სალსახად უნდა ვთქვათ, ეროვნული ბანკის ფუნქციების შეფასება, საქმიანობის შეფასება გვექნება მომავალ წელს. აქ იყო ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე საუბარი, ეროვნულ ბანკმა წარმოადგინა ეს დოკუმენტი წელს თავისი ვადების დაცვის და კარგად და სწორად, ეს იყო სექტემბრის ბოლოს, მაგრამ მას შემდეგ სიტუაცია შეიცვალა თქვენ მოგეხსენებათ, ეროვნულ ბანკმა თვითონაც მდგომარეობა გადააფასა და მას შემდეგ და ორჯერ მონეტარო პოლიტიკის განაკვეთით რამდენიმეჯერ და ეხლა ინფლაციაც მოგეხსენებათ თქვენ როგორი გვაქვს და ასე შემდეგ. ეხლა აქედან გამომდინარე, ბუნებრივია დეპუტატებსაც სხვადასხვა ტიპის კითხვები ჰქონდა, ამიტომ თავიდანვე თქვენი კითხვას რო დავუბრუნდე, ორი სხვადასხვა საკითხი, აქ იყო ფულად საკრედიტო პოლიტიკაზე საუბარი და არა შეფასება, ამიტომ შეფასებისგან თავი შევიკავებ ეროვნული ბანკის. თლიან მუშაობაზე ანუ ამ სიტყვას ჩაეჭიდეთ თქვენ, მაგრამ იყო რამდენიმე განცხადება, რომელიც თქვათ აფასებდა გადადგმულ ნაბიჯებს, მათ შორის ფულად საკრედიტო პოლიტიკის ნაწილში. სწორედ აი ეს იგულისხმება ამ შემთხვევაში და თქვენ რამდენად მიიღეთ ამ თქვენს რეპლიკაზე ეროვნული ბანკისგან ეს კომენტარი, რომელიც მე წავეკითხე არგუმენტად, ან მათი მხრიდან საპასუხოდ? ბუნებრივია, პოლიტიკური სტაბილურობა და ნებისმიერი მიმართულებით სტაბილურობა აუცილებელი პირობა იმისათვის, რომ ფინანსური სტაბილურობა გქონდეს და ბრალდება გქონდეს ქვეყანაში. ჩვენ გვაქვს ამ მიმართულებით თანმხედრა ეროვნულ ბანკთან. მე მაგალითად გრძელვადიან პერსპექტივაში სრული თანმხედრა მაქვს იმ საკითხებთან დაკავშირებით, რასაც ეროვნული ბანკი აკეთებს. ეს არის იგივე სტრატეგიული და როგორც გრძელვადიან პერსპექტივაში სრულად ვიზიარებ ეროვნული ბანკის პოლიტიკას, როდესაც არის დოლარიზაციასთან საუბარი, თქვენ მოგეხსენებათ აქ ლარიზაციის და საბანკო და საფინანსო სექტორში რისკების შემცირება და ამ შემდეგ და აქ ორი აზრი არ არის, ეროვნული ბანკი სწორად მოქმედებს და ასე შემდეგ. მაგრამ თუმცა როდესაც საუბარი არის იგივე თქვათ რეალურ სიტუაციას, როდესაც დაუბრუნებით, დეპუტატებს ჰქონდათ კითხვები, იმ თვალსაზრისით ხა ლარის კურსი, როდესაც თქვათ ისტორიულ მაქსიმუმებს ხსნის, ხო? კითხვები არის. როდესაც საუბარია, როდესაც ჩვენ ტარგეტირებული ინფლაცია, ხო, მიზნობая ინფლაცია ფულად საკრედიტო პოლიტიკაში გვიწერია უნდა იყოს 3%, ამ დროს თქვა 6.9% არის და გარდა ამისა, ხა ჩემი ფიქრებით და აზრებით ფიქრობთ, რომ 7%-საც მივახცევთ, ხო, წლის ბოლოს და ბუნებრივია დეპუტატებს კითხვები უჩნდება და ასეთი კითხვებს, ამ კითხვებს აქვს საფუძველი, აქედან გამომდინარე კითხვები არის. ამ კითხვებზე ბუნებრივია ეროვნული ბანკის პრეზიდენტს მოუწევს პასუხების გაცემა. ასეთი ამ სახის კითხვებზე იყო კითხვებზე გასცა
პასუხები ცენტრალური ბანკის პრეზიდენტმა და არა მარტო ამ კითხვებზე. სხვადასხვა ტიპის კითხვები იყო, მათ შორის იყო იგივე საბანკო რეგულაციებთან დაკავშირებული კითხვები. იყო კითხვები სხვადასხვა ეროვნული ბანკის შენობასთან დაკავშირებით დეპუტატს ჰქონდა ერთი კითხვა. ხო, ეს სხვადასხვა მიმართულებით ერთ დეპუტატს ჰქონდა იგივე რამდენად აუცილებელი ასეთი სახის შენობის შესყიდვა მიწასთან დაკავშირებით. მეორე დეპუტატი იგივე დაეთანხმა სწორი იყო და სხვადასხვა ტიპის კითხვები. სხვადასხვა ესწრებოდა მხოლოდ უმრავლესობის წევრები და არ იყო ოპოზიციონერი დეპუტატები, თორე მე დარწმუნებული ხარ 3 საათი მიდიოდა ეს განხილვა, თორე რო ყოფილიყო ოპოზიციონერი დეპუტატი, დარწმუნებული ოპოზიციონერი დეპუტატი და დარწმუნებული უფრო მეტი კითხვები იქნებოდა. სანამ თქვენ კითხვებზე გადავალ, რატო არ გაუჩნდათ ამ პარლამენტარებს თქვენი აზრით ეს კითხვები თუნდაც 2-3 თვით ადრე? მე ახლა არ ვსაუბრობ ეროვნული ბანკის შენობის თემა, იმის კონკრეტულ დროში გაცხადდა და ეხლა მე ვერავის ვერ მოვთხოვ, რომ დეპუტატმა ივლისში გიკითხოს ის ინფორმაციაც არ აქვს, მაგრამ ის რა პრობლემებიც მიდის. თქვენ როგორც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე სამუშაო რეჟიმში ხართ, ეროვნულ ბანკთან და ფინანსთა სამინისტროსთან ინფორმაციებს ფლობთ. მანამდე რატო არ იყო ეს კითხვები? მოგახსენებთ ბატონო გიორგი, ესეთი კითხვები არსებობს და ესეთი კითხვები არსებობს. ეხლა მე გუშინ მაგალითად საკმაოდ ესეთი პროფესიული თვალსაზრისით კითხვები იყო და ესეთი ტიპის კითხვები კარგი ხანია ისმის პარლამენტში. თუ თქვენ დააკვირდებოდით, როდესაც ჩვენ მქონდა ბიუჯეტის მეორე მოსმენით განხილვა, კი ბატონო, შებრუნება ესე შუალედურ განხილვას ვეძახი, როდესაც ივანე მაჭავარიანი იყო მოსული, მე თანამოხსენებელი ვიყავი მაშინ და ეს კითხვები დეპუტატებმა დაუსვეს ფინანსთა მინისტრს. იგივე დავით სონღულაშვილი გამოდიოდა გუშინ კომიტეტის სტომაზე და იგივე 200,000 ლარიანის ვართან უსვამდა ფინანსთა მინისტრს. ან სხვა დეპუტატებიც ამ ტიპის კითხვებს სვამდნენ და მე მაშინ თქვი სხვათა შორის რომ ჩვენ მომდენო 4 შაბათს მეთქი გვეყოლება ეროვნული ბანკის პრეზიდენტი 4 მეთქი და თქვენ შეგიძლიათ ესეთი კითხვები დავუსვათ ბატონ გვენეტაძე. მე ერთი რამე მინდა თქვა რომ ბატონი გვენეტაძე რომ ისა პარლამენტში არ ყოფილა ბოლო 6 თვის განმავლობაში. დაგროვდა? მე ვფიქრობ რომ აკუმულაცია მოხდა ამ კითხვის ბატონი გვენეტაძე იყო პარლამენტში TBC ბანკის განხილვაზე გაზაფხულზე ეს იყო მარტის ბოლო აპრილის დასაწყისში თუ თქვენ გახსოვთ ასე იყო ივნისში ივნისის მოვლენები იყო და მაშინ თქვა კონსოლიდაცია ამ თემებზე ვერ მოხდა და ბოლო 6 თვე არ ყოფილა. აქედან გამომდინარე მე ვფიქრობ ეს კითხვები დააგროვდა და მან გამოიწვია თქვა ამ კითხვები ბევრი ამ კითხვის ასე თქვა ერთად თავმოყრა. თუმცა ყველა ამ კითხვას აქვს საფუძველი. ცალსახად ისევე როგორც თქვენ შეფასებასაც, ანუ მე ირაკლი კოვზანაძეს 25 წელიწადია ვაკვირდები, მე ვიცი თქვენი ლექსიკა და ფრაზეოლოგია და მე არავისი ახსნა არ მჭირდება, როცა ის ამბობს, რომ ეროვნული ბანკი რეალობას უნდა დაუბრუნდეს. ეხლა ბოდიშვით 20 ნოემბერს 2019 წლისა, ესე იგი რაღაცა ხდება. ეს შეიძლება მაყურებელმა, რომელიც არ ყვება ბიზნეს მედიას, ბატონ ირაკლი, ვერ იმასწრებს, მაგრამ ჩემთვის ეს მნიშვნელოვანი თემა არის. თქვენ აწიეთ მაზან და თქვენ საკმაოდ გაამწვავეთ მიუთითეთ დროში დაგვიანებაზე გარკვეული მოქმედებებისა. ჩვენი კითხვა და თქვენი მოწვევის მთავარი თემაც არის ესე 6 თვის ამბავი, რატომ გაკრიტიკდა ესე წავეთ და საჯაროდ ეროვნული ბანკი, როგორც საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე. მე ერთი რამე მინდა გითხრათ, ეროვნული ბანკი დღეს გავს სწორ ნაბიჯებს. ერთი შემიძლია გითხრათ, მაშინ როდესაც მან დაიწყო თავისი ინსტრუმენტების ამოქმედება, როდესაც მონეტარული საპროცენტო განაკვეთების აწევა დაიწყო და სამჯერ ზედიზედ მათ შორის ერთი რიგარში კომიტეტის ხდომა, ხო? 0.5%, 0.5%, 0.5%. ზედიზედ. გარდა ამისა, მან მოგეხსენებათ 5%-ით შეამცირა მოზიდულ რეზერვებზე დიახ და თითქმის თუ მე არ მეშლება 700 მილიონით და ისახა კიდეც ეს უკვე სტატისტიკაში შემდეგ, ხო? მე ვთქვი, რომ ეს არის სწორი ნაბიჯები, გადადგმული ცენტრალური ბანკისგან და მე ბატონი გვენეტაძის პროფესიონალი შეჯვარ მეპარება, მაგრამ არ ეთანხმებით დროში. კიდევ ერთხელ ვადასტურებ ეს ნამდვილად ესეა.
ნამდვილად, მაგრამ ამავე დროს თქვი, რომ ეს არის გარკვეულწილად დაგვიანებული ქმედება. ამაშია საქმე და აქედან გამომდინარე ვამბობ, რომ როდესაც ცენტრალური ბანკი პასუხისმგებელია ფასების სტაბილურობაზე, აქედან გამომდინარე საჭირო იყო ამ ინსტრუმენტების ამოქმედება ადრე და მუშაობა პრევენციაზე. მხოლოდ და მხოლოდ ამაზეა საუბარი. ჩვენ უნდა გავამიჯნოთ, ვინ რაზე არის პასუხისმგებელი, ხო? ცენტრალური ბანკის მანდატი არის ინფლაცია, ფასების სტაბილურობა, საქართველოს მთავრობა, განში და პროდუქტის დაზიანება. დღეს აგვიანებს თუ არა რაიმეს დღეს მე ვფიქრობ, რომ ცენტრალური ბანკი მუშაობს სწორად. ადეკვატურია დროშის და სივრცეში. დიახ, ვფიქრობ, რომ ცენტრალური ბანკი მუშაობს სწორად, როდესაც ამ ინსტრუმენტებს ამუშავებს. მაგრამ თუმცა ჩვენ უნდა ვიცოდეთ, როდესაც მან მონეტარული საპროცენტო განაკვეთების აწევა დაიწყო და ეხლა ჩვენ როდესაც 6.5% ქონდა და ეხლა 2%-ით მეტი გვაქვს 8.5%. ამ ინსტრუმენტებს ხო თავისი გადაცემის მექანიზმები აქვს. ეს იმუშავებს თითქმის 6 თვის, 9 თვის შემდეგ, ანუ გავლენა ექნება უკვე მომდევნო წელს, ხო და არა უცებ სწრაფად. აქედან გამომდინარე ინფლაციის დადგმა მოხდება არა წელს, არამედ მომდევნო წელს და ჩვენ, როდესაც საუბრობდით 5%-იან ზრდაზე განში და პროდუქტის, ეს გვექნება არა წელს, არამედ გაისათა ასახვადა ეფექტი. ამ თვალსაზრისით არის საუბარი, რომ როდესაც ჩვენ გვინდა, რომ ფულად საკრედიტო პოლიტიკის განხილვა და იქ გვაქვს მიზნობრივი ინფლაცია 3% იქნება, კი 3%. ამიტომ როდესაც დოკუმენტს ვიხილავთ ჩვენ მიზნობრივი ფულად საკრედიტო პოლიტიკის და იქ გვიწერია 3% იქნება 3%. არავის ეჭვი არ შეუტანია თქვენს კითხვებში პირიქით. საპარლამენტო რესპუბლიკის პირობებში, რაც და როგორც არის, კარგად გაიგეთ, იყო პლანულობა და სხვა თემა. თუმცა, აი ეხლა ვიდრე საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე იმყოფება ჩვენთან, საქართველოს პრემიერ-მინისტრი მართავს მთავრობის ხდომას, სადაც დიდი ალბათობით ეს ალბათ ცნობილიც იყო ბატონ ირაკლისთვის თუ არა თვითონ მეტყვის, მან პირდაპირ დავალება გასცა საქართველოს ფინანსთა მინისტრზე, რომ 200.000 ლარიანი ზღვარის დაწევის შესაძლებლობა დაბეჯითებით იქნას განხილული 100.000 ლარიან ზღვარზე. ეს ხდება ფაქტიურად 2-3 წუთის რეჟიმში, ბატონ ირაკლი, ჩვენ ახლა ვადევნებთ თვალყურს. ეს გადაწყვეტილება მთავრობის, რომელიც გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტმა აუხსნა პარლამენტარებს, რომ ამაზე მე ნუ მიბრუნდებით, ეს მთავრობის პრეროგატივა არისო. რამდენად განჭრეტადი იყო, რომ გახარია ამ დავალებას მისცემდა ფინანსთა სამინისტრო. დაგვიანებულია თუ დროული არის პრემიერის ეს დავალება? აი ზუსტად 3 წუთის წინ მისცა ეს დავალება. ბატონო გიორგი არის კვალიფიციური ადამიანი, ახლა თქვენ მოგეხსენებათ ის ეკონომიკის მინისტრი იყო, მანამდე ბიზნეს ომბუდსმენი იყო. ეხლა მან ეს საკითხები კარგად იცის, აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ სწორი გადაწყვეტილება იქნება ამ მიმართულებითაც, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ ეს საკითხები, როდესაც გუშინ კომიტეტის დონეზე იყო დაყენებული, არაერთხელ სესიაზე იყო დაყენებული. ვფიქრობ, რომ ეს საკითხიც დროულია. ბატონი კობაც ამ თვალსაზრისით მე ვფიქრობ, კატეგორიული არ იყო გუშინ ეროვნული ბანკის პრეზიდენტი და ვფიქრობ, რომ სწორი იქნება თუ ფინანსთა მინისტრი ეროვნული ბანკი ერთად იმუშავებენ და შემოიტანებენ ამ წინადადებას პარლამენტში და მე ვფიქრობ, რომ კომიტეტის ამ მიმართულებით ეს გადაწყვეტილება კი ბოლო ნაწილი იქნება და გვექნება შესაძლებლობა, რომ თქვენი შეფასება პრინციპში და მოლოდინები მოვისმინოთ ამ სტუდიაში. ეს გადაწყვეტილება ერთგვარად დააჩქარებს ეროვნული ბანკის მიერ სულ რამდენიმე თვის განმავლობაში ნაბიჯ-ნაბიჯ მიღებული ინსტრუმენტების ამოქმედებას, რომელსაც გავლენა უნდა იქონიოს ეროვნული ვალუტის კურსზე და ინფლაციაზე, მაგრამ მეორეს მხრივ ის რის გამოც იყო ეს 200.000 ლარიანი ზღვარი შემოღებული, ანუ დედოლარიზაციის მიმართულება და სხვა დანარჩენი, ეხლა შეიძლება ითქვას, რომ ნახევარი ნაბიჯით უკან მაინც შეგვიძლია განვიხილოთ. თქვენი შეფასება, პლუსები და მინუსები პრემიერ-მინისტრის ამ დავალებისა და რას უნდა ველოდოთ წლის ბოლომდე და უკვე შემდეგი წლის პირველი კვარტლის მონაცემებს როგორ უყურებთ? ამდენ ოპტიმისტური გავლენა შეიძლება ჰქონდეს? მე ამიტომ თქვი გუშინ, რომ ეროვნული ბანკი და დაუბრუნდეს რეალობას. ჩემი განცხადება ზუსტად ეს არის რა. ჩვენ 20 ივნისის შემდეგ, წელიწადამდელი წლის ივნისის შემდეგ არ დაგვიდგა კარგი დრო. ხო? აქედან გამომდინარე. ფული მარტივად. ხო, არ დაგვიდგა ხა მე 25 წელია საფინანსო სექტორში ვმუშაობ და 5 ქვეყანაში ვიმუშავე საქართველოს გარდა ევრობანკის სტრუქტურებიდან ვიცი რასაც ვლაპარაკობ. აქედან გამომდინარე, უნდა ვიყოთ მოვლენების მიმართ ელასტიური. გარკვეულ რეგულაციებთან დაკავშირებით და ასე შემდეგ. აქედან გამომდინარე გვჭირდება სხვადასხვა ტიპის და ზოგჯერ არაორდინალური გადაწყვეტილებების მიღებები. რომ ვიყოთ ადეკვატურები დროში და სივრცეში. დიახ, მათ შორის კომერციული საბანკო სექტორის მიმართ. და ეს გადაწყვეტილებები არის მისაღები.
ამ თვალსაზრისით ვამბობ ზუსტად, რომ ცენტრალური ბანკი და ყველა ჩვენ, ვინც ამ სექტორში მუშაობთ, ვისაც გამოცდილება გვაქვს, საჭირო არა რომ ზუსტად გადაწყვეტილებები მივიღოთ და დროზე. აქ ვფიქრობ, რომ ეს გადაწყვეტილებები არის მისაღები, საჭირო არის დროზე ვიმუშაოთ, ვიმუშაოთ პრევენციაზე. საქართველო არის პატარა ქვეყანა, ღია ეკონომიკა ეს არ არის ინტეგრირებული, რომელიმე, თქვათ, სტაბილური მონეტარული პოლიტიკის მქონე ეკონომიკასთან, ხო? ჩვენ ასეთი გადაწყვეტილებები მისაღები გვაქვს სწრაფად, რამდენადაც შესაძლებელი ბიზნესაც ხელი უნდა შეუწყოს, საქართველოს მოსახლეობას აწუხებს რა, ლარის სტაბილურობა და ფასები, ხო? ამასთან დაკავშირებით არის მთელი რიგი თემები. ამ თვალსაზრისით იყო გუშინ კითხვები დასმული. მე მაქვს ერთი თემა. ეროვნული ბანკი არის დამოუკიდებელი სტრუქტურა. ეროვნული ბანკის პრეზიდენტი არის ყველაზე დაცული ადამიანი საქართველოში. მისი არჩევის ვადა არის 7 წლიანი. მისი არჩევის ვადა არ ემთხვევა არავის ვადას, არც პარლამენტისაც, არც პრემიერ-მინისტრისაც, არც საქართველოს პრეზიდენტს. ეს არის დამოუკიდებელი და ყველა ჩვენი განცხადება, განსაკუთრებით ჩემი არის უარეს ყოველთვის, რომ მისი დამოუკიდებლობა გარანტირებულია, ვერავინ მას ვერ შეეხება, ეს არის ყოველთვის დაცული ადამიანი, მაგრამ მან უნდა იმოქმედოს ისე, როგორც უნდა მოქმედებდეს, ჩვენ უნდა დავისვათ მისი ინსტიტუცია, ამავე დროს ის უნდა იყოს ყოველთვის ისეთი, რომელიც არის პასუხისმგებელი თავის გადაწყვეტილებებზე და ჩვენი კითხვებიც, რომელიც დაისვა გუშინ, იყო მხოლოდ და მხოლოდ პროფესიული და ასე იქნება ყოველთვის. ეროვნულ ბანკს ყავს პროფესიული ხელმძღვანელობა და ამავე დროს ჩვენ ვლაპარაკობდით კითხვებზე, რომელიც იყო საფუძვლიანი ინფლაციაზე, ლარის კურსზე და ამ თვალსაზრისით იყო ჩვენი კომიტეტის ხდომა. მხოლოდ და მხოლოდ ამას. ირაკლი კოვზანაძე, საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტის თავმჯდომარე, ფაქტიურად ბოლო პასუხით მან გასცა პასუხი ყველა იმ თემას, რაც კობა გვენტაძის გარშემო გუშინ საღამოს გაჩნდა გარკვეული ეჭვები. საფინანსო საბიუჯეტო კომიტეტში კვლავაც საპარლამენტო რესპუბლიკის მოწყობის და კონსტიტუციის პირობებში უნდა გაგრძელდეს კიდეც ესეთი აქტიური განხილვები, მით უმეტეს ეს კომიტეტი შემჩნეულია ხალხარისკენ განხილვებში. ამის დასტური იყო იგივე ხადარაძე ჯაფერიძის მოსვენის თემა. ჩვენთვის ყოველთვის საინტერესოა და მადლობა ამ საინტერესო განხილვებისთვის. მადლობა ბატონო ირაკლი.